კაი, მის მიერ ფანტომს ჯორჯოში. მოკლედ, ჯორჯოში გვახდება სასტავი. კაროჩე, მიდიან აქეთ კუთხეში. რა ხდება, აბა? მოდის მერე აქეთ. ხო. ეხა რას ვთამაშობთ ბიჭებო? ისევ იგივე რაც ავხსენი. ჩავდივართ ახლა ნაწილდებით, ჩვეულებრივად. ჯანაშე თავის პოტზე, ისევ, ანუ სასტავი არ იქნება რაღაცა, აქ გადავდივართ მე. მიკრო ხომ არ ჩათვლი? კი, ვეთამაშებით, თუ ვატყობთ რომ არ გამოდიან და კედლაობენ, ხო, მაგ შემთხვევაში უკვე გავდივართ ჩვენ მაქედან, როგორც წეგან გვეთამაშეს მაგის გამო. ოკეი. ძალიან გვეკედლავენ, ძალიან. შენზე ფანტო, შენზე ინფო აქვს, მაგ რო ადეს თაზე და შეიძლება ვიღაცამ დაგასწროს ასვლა. ოკეი. ისხაროს და დაგასწროს. ჩვენთან რომ მოდის ბიჭებო. და ერთი ადრე გადახდა რაღაც, შეიძლება მე დამახდეს. ნახავ. შეიძლება ვიღაცა მოდის ბიჭებო. სარჯე, ბოლო ბაიჩი, ჯანაშას რო უყურებ იქ დახტი. მოყვებიან, თქვენ მოყვებიან. გასაგებია. სამიანს გეუბნები ტატო, სამიანს. ჯანაშას. ზონა სად არის ჩემი? აი ჩუ. მანდოშვი. გვაზია, ბოზიშვილი ვიყო ჩვენ გვაზის სკვადი. სკვადი გვაზის. იმენა თავზე გვაზია. იარაღი ვერ ვნახე. სკვადი გაზის კი არა, სამი კაცი მემაზის, მე მარტო. ჯან შვილის არზე რამე აკრძალვა არის? არა. იარაღი მინდა და ეგრე მთაზე ავა. ჩუ! კაცი იმამდე ამტომას მალე. ეხავე ავტომატური დავეცრიო რამ. ვესტი მინდა ერთიანი. ახო თუ დავირაშე. ზო, სკადელი დავეცრი, ავდივარ. აა მას რომ მივასწრე, ღობ ეს არიან მანდ? არა. არ ვიცი. რავი, აგ არის კომენტს. ჩვენ ბაიჩი არიან იმენა. ყველა ხო? ყველა არა. რაშავენ? ბიჭო, ყილა ნეის პოზიციაზე არ დადგე. დავირაშე. თავზე კი ავედი, მაგრამ ხედვა არ მაქვს. ცოტა უნდა ჩამოვიდე. ჩამოიცი, ჩვენთან ჩამოდი, კლოუში ჩამოდი ფანტო. ჩუ. ფანტო მოდი. დაგვრაშეს ყველა. ნეიდი. ვიღაცასთან ღერიან ძმაო. ჩემთან არის. კაი ბიჭი. მოვდივარ არ გარაშე. სამი-სამზე ვართ უკვე. ინფო მომაცით რა საფუძვეა. კაი ბიჭი, დამადე, ბოზიშვილი ვიყო, მიყվარ. ტატო დამუღამე რატო გავძვერი? ჩემი დედა ატირე რამხელა გადავეფარე მას. აა ბიჭო. იმენა ვიცოდი რომ ეგრევე წამოვიდოდა ატაკაზე და ტატოს რომ მოხსნიდა არ მინდოდა ძმა. ვერ ვაჯობებდი მე. აა პრიმოს კი აირჩიე ხო შენ? ხო. პრიმოს კი ბატონო, კაი გადაწყვეტილებაა, იმიტომ რომ იქიდან მე იმასაც ვიყავით წყალზე რო დადის და მიწაზეც და ჩვეულებრივ. მე ერთი მანქანა მყავს, დამიჯექით და ვიპოვით სხვებსაც. მიდი, დავუჯექით ბიჭო, მე აქეთ იმას ვშოულობ, ვაფშე ხილი არა მაქვს. უცებ და გარაჟზე მიგიყავთ, არავინ არ იქნება წესით. კილომეტრებიც არა მაქვს. მე გამიყოლე, მე, მოდი. რა ხდება რა? ჭირწორება. მაღაზიაში მოვითავე. შენ ეხა ითქვი აქ თუ კაცი დაგვხდა. ვინ დაგვხდება შეჩემა? ო, ქართულია. მასე იმაში უნდა დაგვხდოდნენ, მირანაში უნდა მოშალოდნენ. მაგას? პესირემ გაიტანა. ვინ გაიტანეს? აგე. თუ ვინ გაიტანა? პესირემ გაიტანა. აა ძალიან კაი. ESG. ვინ გაიტანა არ ვიცი ვერ შემშნი. კაროჩე მე ამ ფიზიკურად ვერ მივალ ამ მანქანით, უნდა გადავიდე უჭველი ბენზინი უნდა ჩავასხო ფიზიკურად. თორემ ვერ იმას ვშვები რა. გამიფრიზა? ხიდზე გადავდივარ. წამოიღე ოთხ-ექს, წამოიღე. მინდა. ხიდზე გადავდივარ და აა, გინდა, მეთქი. ხიდზე გადავდივარ, კაროჩე ბენზინი უნდა ჩავასხო, მალე თქვენს. არა. მე მაქვს მეგრე და მოხსენ. მიდი. ხო, ხალხი არ დამხვდეს ეხლა აქ. ხო. მაღაზიაში გამატარე რა. და მე სპინს დაგიდე. ერთი ბრატ. ბენზინი ჩავსკრე იმაზე, კალონკაზე. ეხა მინდა რომ და შევეცი არსენალმა მოიგოს. სარჯო, ეხა ისე უაზროდ რატო დგახარ? იყურე იქით აქეთ ამბოს ხო? რა არსენალმა? მე მივდივარ უკვე, თქვენ ძალიან წინ ვარ მე. დაჯეკ. აგერტოვე ფულბაკი თითქმის. რუიზი? არ ვიცი. გაფრიზა აი. მეც გამიფრიზა მან. აა, ფაბიან რუიზი. ხალხი ყავს ბიჭო მანქანა. მალეთ გამოდით, არ გაჩერდეთ. მანქანის ხმა იყო ბაგის. გვერდი ჩაგვიარა. სად? ვერ. კაი, ნუ პანიკიორებთ, შენ ხო გამოხვედით, მანდაც მანქანა აღენია. ეს შენი გამოსული ბენზინი არის? კი, ფულბაკია. რა შეგვიჭება? ბიჭო, რო არ გადავიდა მეთქი გადავალ. სკენი გადაცვალე ფანტომას. რამე კაი გექნება შენ. გელოდებით არ ჩემი მინდა გაიღე. ნუ ეგრე რა. პატარა ყლეობას ავიყო. კაი, მივდივარ იმაზე რა ქვია, კატერზე. ჩვენ არ გვყავს კატერი. დაგველოდეთ ორი წამო. მოგინიშნეთ, მანდ გიტოვებთ, ამ პატარით გავდივარ. აა, გვიტოვებ. კაი. მივდივართ მაშინ. მეგრე მალე მოდი. ამაზე სკინი მაქვს რა. წყალში დაგეწევით. ჯანაშ, სადაც მიხარ იქ მოვალ მითხარი და ჩამოხარ. ბენზინი გაქვს მეგრე? არა. ხოლო პირდაპირ უნდა შევიდეთ აქ. სად? მაგაც ვერ ვადებ. ხიდის ვარცხნა აქე, აგე. აა, არა, კაით მოდი, ხარ შეჩემა. წამოფარე გამოფრინდი ძმა. სად გამოფრინდი? აი მარგზე. ბაითებში მიდი. იმიტომ რომ მე შეიძლება ვერ მოვახციო ზო. იქ აყენია შეჩემა ისა ნავი. აბა რა შვები? გამოცვალე. ლეზე დაიკიდე ახლა ვერ მივალ. ხო, აგერ არის. ჩვენთან არის მათი. შეჩემა მე ვაფშე აქეთ გზისკენ გავალ, ეგერ მანქანა გავჩითო. ხო, მიდი, ოღონდ სწრაფად რო არ ჩაიხსნა. პროსტა ბენზინი არა მაქვს და ეგ მიჭირს. ხო, ოღონდ შედი პირდაპირ გასულ ბაითებში. ბაგი მოვქესტე. არის ბაითებზე იდგა მოვქესტე. ვინმეს დაახიე ბიჭო? სამდე იდგებოდა. ბაითებზე იდგა ბიჭო მიყეთებული და მოვქესტე. სოლო იმენა მეზობლის იმეზე დატოვა სოლო ძმა. მოტოციკლი დაუტოვე შეჭება. ღმერთო. ოპი მინდა ამის დედას შევეც. ქართველი ყველა ვარ ძმა. მეგრე. მაგარი კაცია. ზემოთ ხარეს ხო არ ავიაროთ ბაგით მე და შენ და ხო არ შევხედოთ იქნებ რამე იყოს მანქანა. 3x ჯანაშ, მოდი აიღე 3x ჯანაშ. აა, მოდივარ, შეჩემო. ფანტომ დამიჯე. მოდი. სად ავიაროთ? ზემოთ მხარეს რა იქით ტრასა რო არის და მაგეთ მხარეს აყენია ხოლმე რაღაც მანქანები და იქნებ დავითრიებ. აი მანდ ვიყავი კაკრას, მაქედან მოვქესტე ძმა ეს. მაშინ სადმე რავი დავითრიებ. მოტო დავაგდე ფეხით, ვიცუნცულ და წამოვიყვანე. ავედით ზონა. ზონა. აა ეს იქნებოდა ეხა იდეალური ამის ზონაა დაახლოებით, ან ამის ზონაა ვაფშე. ის სიცხე რაც ითამაშა პირველი. იცი კოდმა რომ მოიგო მაგის ზონა. არ გვინდა ეხა ზედმეტი საუბარი, მე და ფანტომასაც ხმა მოგვეცით ბიჭებო, ჩალიჩობთ მანქანას. ჩვენ ფეხით ამოდივართ. რა ბულკი ვითავარ? მეგრე გაითვალისწინე აქედან ფეხით დაიძრებიან. მაგე მონსტერი ბრატ. აუ, ეხა ვინმე იქენით. დაჯერ ბენზინს ჩავარცხავ. ჩვენ გავფრინდებით საგამაზროს. აუ, ამას ამაზეც კენი აქვს ნა. როცა ეს ხამ უნდა დაждე რა. დაჯექი. ბიჭებო, გზაში მოტოციკლით კაცი თუ დაინახეთ, მე რომ დაუტოვე ის მოტოციკლის მოთამაშეა. თუ დავინახე ძმა, ჩავხსნი კიდეც. აგე უაზი ბიჭებო. მე რატომ სვავ რულზე? მიდი ბიჭებს მიეცი. ბიჭო, მე შემნია მე რომ ვიждი ამაზე რომ გავწყოთავი. დამიჯექი შენ ბიჭებს მიეცი. მიდი კაცო, მანქანიდან გამასროლინე დაჯექი რულზე ძმა. სად არის ხალხი ძმა? არ ვიცი. მოკდა. დადი? ჰა? გაფრიზა. აუ. არ მესმის ყველა. გამიფრიზა მეც. მანქანა ყნე აქვს. სპაუნია? ხო. ხო, მაგრამ ისვა არ მგონია კაი აზრი იყოს. სარჯელა უნდა გადავსვა, სარჯელა უნდა გადავსვა, ყლეზე მკიდია ბაგზე მიზის კაცი. მაგ. ახ აი კონდე შეიძლება აღებული. არა გონია ზონის გარეთ დარჩენილიყო ვინმე. ო, მასე არ გვეგონა წეღანას ვინმე რომ მოგვადგებოდა, მაგრამ აგი ბაგი გამიჩერე ჩემი. როტა 4 მანქანით. მანქანები ქვემოთ ბაითებზე არის ასა. აგერ ქვემოთ. ვერ ვნიშნავ მოიცადე. აი აქ ქვემოთ სასმოქმედო რო ბაითებია. ბიჭო, რატო შემოუხვიე სარჯველ აქეთ? აი, ნუ არ დაიგინეთ ბიჭებო, ორი წუთი როტაციებს ვაკეთებ. ნახე, აი აქ არის ასტავი. დავკეტეთ ეგენი. ჩავსაკეტია ბიჭებო. ხო და მაგას ვიძახი, უბრალოდ აქ ერთი კაცი უნდა გაჩერდეს, რომ იქიდან უკნიდან არ დაგვადგეს ვინმე. რამდენი კაცია, იცი დაახლოებით? მანქანები აყენია რა, არ ვიცი ინფო არ მაქვს. აა, მანქანები თუა კაი მაშინ, მე სოლო თუ იყო, შემთხვევაში ვიძახდი. არ ჩერდებით, ანუ? დაუწი. კი, ვჩერდებით, ვეთამაშებით კაცო. უკანა მხარეს ვინმე აკონტროლებთ იქ? მანქანა ჩემთან, მანქანა! მანქანა გამოვიდა ჩემ მხრიდან. ნუ ისაა, ამოვიდა. ვაზი ვარ. კიდე ერთი მანქანა, ბიჭო, რანაირად ამოვიდა? პოლიასტის. გაჩერდა იქ მან და კაცი გაჩერდა. ის აფეთქდა. ავაფეთქე ის. მივრაშოთ ეგ ადგილი? ეგ ადგილი მივრაშოთ, ვაფშე უაზრი სადაც გაჩერდა. დავაი, გოგოები არიან, წამო, მივრაშოთ ეგ ადგილი. სო. ჩემს უკან სასტავი არის, ჩემ უკან სასტავი არის. სად? ვაიმე. ჩემს უკან მთაზე იყო სროლები. ამოდი ხარ კარად, ჩამოდით. ამოდიო. ამ ბაგს ვიყვან. უკანაც ბაგი აყენია. წინ ბაითებში უნდა გადავიდეთ. ბაითებში კი არა, ერთად გავაკონტროლოთ ვაფშე. გავფრიზა მაგრად გავფრიზა ყურადღებით. მანქანა ჩემთან მანქანები. პოზიციული ვიყო ჩემთან მანქანები. უკან გადავდივარ ერთი წამი. პოლიასტის. თუ? ედი გავარტყი მაგას. სად არის? არ მაქვს გვავიდებ ხა. ედი გავარტყი. ვინმე გამიყვანეთ, ბაგი აღარ მყავს. გამიყვანეთ ვინმე. ედი გავარტყი. ბაგს ედი გავარტყი. ოკეი. უკანა მთაზე სასტავი არის. ბაითებში ჩავდივარ. ბაითებში ჩავდივარ აქ. ახლა იმოყვები. მანდ მანქანა არის შენ წინ გაჩერებული. წამო ზონა ვითამაშოთ მარცხენა მხრიდან. მარცხნიდან. კაცი დარბის ზემოთ მანდ. მანქანასთან. ერთი წამი, წესით კი. სარჯე, წადი მალე. რას აკეთებ, სარჯე? ჩავხსენი? ხო, წადი, მე დავიხილები და მოვიდივარ. ჩავითვალე, წავედით. ჩავითვალე. მოვდივარ ბიჭებო, ეხლა ვიხილები მოვდივარ. არ გვინდა მოსვლა, არა, გავდივართ. ავდით, კაი. მაგ თაზე ფაითობენ კიდე. გავდივართ. ხო, ეგ მაგთას გავხედოთ, ვაფშე ჩასაკეტები არიან ზონა არა. გვები მოკვდა, შე. აქ უკანა მხარეს სროლა იყო წეგან ზემოთ, ფრთხილად იყავით. ბაითებს ვჩერდები მე, თავს ვკეტავ ამ ბაითებზე. ბაითებზე სასტავი არის მე მგონი. ამ ერთ მანქანა იყო, ან სპაუნი არის, ან სასტავი არის. მე ერთვე კაცს ვეხი, ჩემზე ხედვა გახსენით. ვერ ვხედავ. ბუდკასთან ჩამოვდივარ აქ, დამელოდე. თაზე გადავადგები ეხა. აქ მოვედ. არ გინდა ჯერ, არა. ნოკებია გაკეთებული. კაი, ამოდივარ შენთან. ჩემთან არიან ფეხებში. დავსვენ ერთი აქ. დამეხმარეთ. აგერ ვარ, აქ ვარ დამელოდე. აქ ნოკია. აქ არის კაცი. წინ ამხარეს. გიყურებ, სარჯო გიყურებ. ჩემ მხრიდან ეთამაშე. მიდი. ინფო მარკი და მიდე ერთი. ჩვენ წინ არის არ. მეიდებით უთამაშე ვერ წამ. სმოქი ერთ არის. დავსვნი ახლა. კარგი ხარ. დაისვა. გავიტანე. ერთი კაცი დარჩა. კარგი ხარ. ერთი კაცი, ზო. დავაი ბიჭებო, მომისმინეთ ახლა არ დაიბნეთ. ცალ-ცალკე არა, ყველამ ერთად კუჩი ისმინეთ ერთმანეთს, ყველამ ერთად კუჩი. ბაქს ავიყვან ერთი წამი, ჩემ ბაქს ავიყვან. დადექით ყველა ერთად ცალკე არა ბიჭებო. აი ასე რა დედავუტირებთ თამაშს. აი თვითონ ჩაი. კარგი ხარ. რა, ბოძიშვილი, აბა რა. აბა. მე დრობს გავლუთავ არა. ა მეც გავლუთავ, ხო აზი ხარ ბაბო რა. ეს ვინა, ვერ დავინახე. აი ასე რა, ლამაზი და საფრთხე. აი ეს ბიჭო, აი ეს მინდოდა რა, აი ეს მინდა რამდენი ხანია ვერ მივიღებ ბოძიშვილი. აი ასე.